მყინვარწვერი ალპინისტების მორიგმა ჯგუფმა დალაშქრა. მთამსვლელები 5057 მეტრის სიმაღლეზე ავიდნენ და სიმბოლური აქცია გამართეს, რომელიც ქვეყანაში მშვიდობისა და სამართლიანობის აღდგენას მიუძღვნეს. მყინვარწვერზე ჯგუფმა საქართველოსა და ქართული ოცნების დროშა აფრიალა. ექსპედიციაში, რომელიც 7 დღის განმავლობაში გრძელდებოდა, 10-კაციანი ჯგუფი იყო ჩართული. თუმცა მყინვარწვერზე ასვლა მხოლოდ 7-მა ალპინისტმა მოახერხა, მათ შორის ერთი სლოვენიის მოქალაქეა. ეს ტაძარი თემსოფლიოში მართლმადებულ ეკლესიათა შორის დგას ყველაზე მაღალ ადგილას, მის დონიდან 4000 მეტრზე. აქედან ჩვენ გვინდა მოუწოდოთ ჩვენ სამშობლოს, თელ ჩვენ ქვეყანას, რომ ვიდგეთ მხოლოდ სიმართლის მხარეს და არაფერი სიმართლის მხარეს გარდა.